ნაციონალური მოძრაობის შესაძლო ბოიკოტს არ მიიღოს მონაწილეობა საპარლამენტო არჩევნების მეორე ტურში საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი გამოეხმაურა. იანკელი იმეც გამოთქვამს, რომ ნაციონალური მოძრაობა საკითხს ჯანსაღად და მშვიდობიანად მიუდგება და პირველი ტურის შედეგად მიღებულ მანდატებზე უარს არ იტყვის. დემოკრატიული განვითარების ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი მრავალპარტიული დემოკრატიაა. ვფიქრობ, ერთიან ნაციონალურ მოძრაობას კარგი კამპანია აქვს. ისინი ამით ამაყები უნდა იყვნენ. მე იმეც გამოვთქვამ, რომ ისინი საკითხს მშვიდობიანად მიუდგებიან და როდესაც ამის დრო მოვა, მოპოვებულ მანდატებს პარლამენტში დაიკავებენ.